კონსულში არის ნაცვალსახელი სიბია, რომელსაც უკუქცევით ეძახიან. ქართულში უკუქცევითი ნაცვალსახელი არ გვაქვს, მაგრამ ხშირად არსებითი სახელი თავი პირის ნაცვალსახელის მნიშვნელობით იხმარება ხოლმე. მაგალითად, თავი მოიწამლა, თავი შეირცხვინა, თავი დაიხრჩო და სხვა. თუ არსებით სახელს თავი ქართულში ასეთი მნიშვნელობით გამოვიყენებთ, იგი პირის ნაცვალსახელი იქნება, ხოლო სხვებისაგან განსხვავებით მას უკუქცევით ეძახიან. ნაცვალსახელისათვის სიბია დამახასიათებელია ის, რომ იგი არასოდეს არ იხმარება ქვემდებარის როლში, მაგრამ ყოველთვის მოქმედ პირთანაა დაკავშირებული. შევადაროთ ერთმანეთს ორი წინა დადება. Я купил книгу для брата. Мы выкиде цигнит мисთვის. Я купил книгу для себя. Мы выкиде цигнит чемთვის. პირველ წინადადებაში მოქმედების შედეგი სხვა პირისთვისაა განკუთვნილი. კერძოდ, ნაყიდი წიგნი განკუთვნილია ძმისთვის. მეორე წინადადებაში კი მოქმედების შედეგი მოქმედ პირთანაა დაკავშირებული. ესე იგი, ნაყიდი წიგნი განკუთვნილია მყიდველისათვის. ნაცვალსახელი სიბია არ განასხვავებს სქესსა და რიცხვს და მისი გამოყენება შეიძლება ყველა პირის, რიცხვისა და სქესის მნიშვნელობით. რამდენადაც უკუქცევითი ნაცვალსახელი არ განასხვავებს სქესს, მამაკაცი და ქალი მას ერთი და იმავე ფორმით იყენებს. მაგალითად, მამაკაცი იტყვის: "Я задал себе вопрос." მე მივეცი კითხვა ჩემ თავს, მე დავუსვი კითხვა ჩემ თავს. ქალი იტყვის: "Я задал себе вопрос." რამდენადაც ნაცვალსახელი სიბია არ განასხვავებს რიცხვს, იგი მხოლობით და მრავლობით რიცხვში დასმულ ქვემდებარესთან ერთი და იგივე ფორმით ეხმარება. Студент рассказал о себе много интересного. Студентმა გვიამბო თავის თავზე ბევრი საინტერესო რამ. Студенты рассказали о себе много интересного. Студентებმა გვიამბეს თავის თავზე ბევრი საინტერესო რამ. უკუქცევითი ნაცვალსახელის ფორმა უცვლელი იქნება მაშინაც, თუ შევცვლით ქვემდებარის როლში გამოყენებული პირის ნაცვალსახელებს. Я обвиняю себя. Чем тавс бралс вдеб? Ты обвиняешь себя. Шен тавс бралс деб? Он обвиняет себя. Тавис тавс бралс дебс.